ინახიდა შელი ჩაგორთვება ახლა პარლამენტიდან სამშვიდობისა ხაბატონ თინა მადლობა რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობას უკვე ითქვა თქვენი ოპონენტების მხრიდან გამარჯობა ცოტა ძალიან დაბალზემეს მის ხმა და იქნება უკაცრავად პატარა ტექნიკური ხარვეზი ქონდა სწორედ ამიტომ შევყომდით თქვენთან კომუნიკაციის ეს იმედი ახლა გესმით ჩემი პოლიტიკურიაო პროკურატურის მიერ გამოქვეყნებული დღევანდელი დადგენილება თქვენ რა პასუხი გაქვთ ამაზე ასეთია შტაბეჭდილება ოპოზიციური წრის მიხელ სააკაშვილის თანაგუნდელების მოგესალმებით პირველ რიგში მაყურებელს მივესალმები ეს გასაგები რეაქცია მათი მხრიდან სხვა რამეს ვერ წარმოვიდგენდით აბა ხო არის თქვენ რომ მიხელ სააკაშვილმა ხელი დააფარა დაიცვა ყველაფერი გააკეთა იმისთვის რომ ამ დანაშაულზე დანაშაულისთვის დანაშაულები არ დასჭილიყვნენ და სამართალი არ დამდგარიყო ეს ჩემი სიტყვები არ არის ეს სტრასბურგის ადმინისტრაციულ სასამართლოს განაჩენია სააკაშვილის წინააღმდეგ გამოტანილი რომელიც როგორც იქნა დღეს აღსრულებაში მოვიდა ნაწილობრივ მაინც პროკურატურის მხრიდან უნებრივია წინ სასამართლოა მე ძალიან წუხარ რომ ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლებს არ ყოფნით გამბედაობა, არ ყოფნით პასუხისგებლობა საკუთარი მოსახლეობის წინაშე, არ ყოფნით ელემენტარული პოლიტიკური გამჭრიახობა, რომ დღეს მაინც აღიარონ ბოდიშ მოიხადონ და მონანიება ითხოვონ აი მომძიმეს დანაშაულისთვის, რაც ანდრო გირგლიანის და მისი ოჯახის წინააღმდეგ იყო ჩადენილი. ეს ძალიან სამწუხაროა, თუმცა მათგან არაფერს ხვას არ ველოდებით. ქაბოდონ თინა ამბობდა ადვოკატი პრეზიდენტის ყოფილის, რომელიც ერგვერთვებოდა ჩვენ, რომ შეწყალება არის პრეზიდენტის უპირობო უფლება. ერთია ვინ შეიწყალა პრეზიდენტმა და მეორე რომ მას ამისი უფლება ჰქონდა. შეგიძლიათ თქვა რომ დაეთანხმოთ მას ამაში? კი, რა თქმა უნდა, ამაში ვეთანხმები აბსოლუტურად. აქ სათავო და საკამათო არაფერი არ არის. ეს კონსტიტუციაში წერია და ამ დებულებას ორმაგი ინტერპრეტაცია არ აქვს. იქ ცალსახად ეს გასაგებია, რომ ესეა, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ესე შეიძლება რაღაც ერთი ძალიან დიდი სია აიღო და ყველაფერზე ერთეგვე გაწყვეტა მიიღო, მაგრამ აქ კიდევ გაცილებით უფრო მძიმედ არის საქმე და სრულიად სხვა საკითხი არის პრინციპულად მნიშვნელოვანი ჩემს აზრით, რომ ამ შემთხვევაში ორი რამ მოხდა ერთდროულად და ეს არ უნდა დაგვაკვიწყდეს. გარდა ამ შეწყალებისა, მანამდე საქართველოს პარლამენტმა კანონში შეიტანა ცვლილებები, რომლითაც შეამსუბუქა მსჯავრი იმ დანაშაულისთვის, რაც ეს ადამიანები იყვნენ გასამართლებული. ის სწორედ ამას დაეყრდნო სტრასბურგის სასამართლო, როდესაც საკუთარი გადაწყვეტილება გამოქონდა, რომ ყველა პირობა იყო შექმნილი იმისთვის, რომ ეს ადამიანები გარეთ დროზე ადრე გამოსულიყვნენ. ანუ პრეზიდენტის აქტი არ ყოფილა რაღაც ერთჯერადი ქმედება, რომელსაც წინ არაფერი არ უსწრებდა და რომელიც კონტექსტის ნაწილი არ იყო. და როდესაც ამაზე ვლაპარაკობთ, ყველაფერი უნდა გავიხსენოთ, ხომ იყო ერთი განაჩენი, შემდეგ იყო საპელაციო სასამართლოს განაჩენი, რომელიც შეუმცირდათ ის პირველი დაკისრებული განაჩენი, მე იყო პარლამენტის მიერ მიღებული კანონმა, რომელმაც შეამსუბუქა მასასჯელი და ამის შემდეგ იყო უკვე პრეზიდენტის შეწყალება. მთელი ჯაჭვი იყო იმისა, რომ ამ ადამიანებს იმის სანაცვლოდ რომ საკუთარ თავზე აიღეს მთლიანად დანაშაული და ჩვენებები არ მისცეს რეალურად დავალების დამვალებლების წინააღმდეგ, ანუ რეალურად იმ ხალხის წინააღმდეგ, ვინცაც ბრძანება გასცა. მათთან რა თქმა უნდა იყო ეს შეთანხმება, რომ ისინი ციხეში ძალიან ცოტა ხანს იქნებოდნენ. ქაბოდონ თინა, მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით, რაღაცა თქვენ ხართ ეთერში და დაგისოთ ბოლო ერთადერთი კითხვა აი მოსმენების თემასთან დაკავშირებით. გასაგებია, რომელი კანონ პროექტიც გავიდა და რომელიც იქცევა კანონად შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელთ რჩება მოსმენების გასაღები. თქვენ დღეს აღმოჩნდით უმრავლესობის უმცირესობაში, ნიშნავს თუ არა იმას, რომ თვითონ უმრავლესობაში ღირებულებითი ისეთი დიდი განსხვავებებია რომ შესაძლოა ეს პროცესი პრაქტიკულად ვერ შეჩერდეს და წავიდეს წინ. განსხვავებულობა იწევს შემდეგ იმას ალბათ რაც ჩემზე უკეთ იცით. მე მქონდა დღეს გამოსვლა პარლამენტში, რომელიც ალბათ თქვენმა ტელევიზიამაც გააშუქა. სადაც მე პრინციპში ყველა კითხვაზე პასუხი გავეცი, იმიტომ რომ სუსტ წინასწარ ვიცოდი რომ ეს კითხვები იქნებოდა. კანონ პროექტებზე განსხვავებული მოსაზრებები, ეს არის ძალიან ჩვეულებრივი ამბავი სამწუხაროდ არა საქართველოსთვის, მაგრამ მთელი დანარჩენი ცივილიზებული სამყაროსთვის. საქართველოს ჩვენ არ ვართ მიჩეული, რომ შინაგან საქმეთა მინისტრი რაღაცას რომ მოითხოვს ან უმრავლესობის ლიდერი ან კოალიციის ლიდერი ან კიდევ რომელიმე სხვა ლიდერი რაღაცას რომ მოითხოვს, მე განსხვავებული აზრები ჩდება ხოლმე. ამას არ ვართ მიჩეული, ეს
ეს მესმის გასაგებია და ბუნებრივად აღიქმება ის პროცესი, რომელიც დღეს პარლამენტში წარიმართა. ამასობაში მე როგორც პარლამენტის წევრი შემიძლია გითხრათ, რომ დღევანდელი დღით ვამაყობ, იმიტომ რომ შესაძლოა ბოლო წლების განმავლობაში ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც ქვეყნის პარლამენტი იყო პარლამენტი, სადაც ყველაფერი ისე ხდებოდა, როგორც ხდება ცივილიზებულ სამყაროში, სადაც ადამიანები დებატობდნენ, კამათობდნენ იდეებზე, კამათობდნენ პრინციპებზე და შემდეგ რაღაცა მეტი ხმა მიიღო, რაღაცა ნაკლები ხმა მიიღო. მე ვარ დარწმუნებული, მე დღეს ვთქვი ჩემი ბოლო გამოსვლის დროს, უკვე სულ ბოლოს რო გამოვედი და ეხლაც გავიმეორებ, აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ეს საკითხი ზუსტად ისე გადაწყდება, როგორც ჩვენ ვხედავთ ამას, ანუ ჩვენ ამ შემთხვევაში მე თინახი და შელდე რესპუბლიკელები კი არა, როგორც ამას უყურებს ცივილიზებული სამყარო, რომ არავითარი მანიპულაცია, მანიპულაციის შანსი აღარ დარჩება, ეს ხვრელები ამოიგმანება და შინაგან საქმეთა სამინისტროდან გამოვა ეს ეგრეთ წოდებული გასაღები. ამას ცოტა მეტი დრო დაჭირდება, მაგრამ ეს ესე იქნება, იმიტომ რომ ეს ის პრინციპია, რომელიც გამოც ერთ-ერთი შეიქმნა ქართული ოცნება და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ საბოლოო ჯამში მაინც ამ გადაწყვეტილებამდე მივალთ, მაგრამ როგორც ჩანს, ამ იდეის დაბადებას და რეალობად ქცევას უფრო მეტი დრო ჭირდება, ვიდრე ჩვენ ეს წარმოგვედგინა. თინახი და შელი პასუხობდა ცხენის შეკითხვებს. დაუბრუნდებით რეკლამაში.